Sagamshi de pe 28 octombrie BMG TV-ze sakmis kursis eterši vajamebt ambebs biznesze da ekonomikaze. Mianela Piašuli var da samshao dges bolos mishnelovan sakmian ambebze giqobit BMG-s gundis tsevrebtan ertad. Arčevnebis shemdeg pirvel mtavrobis sxtomaze Irakli Gobakhidzem sagareo prioritetebshi kvav eurointegratsia daasakhela da tkva rom mishnelovania kveqnis qvela mimartulebit ganvitareba imistvis rom sakartvelom 2030 tslistvis eurointegratsiis mizans miaghtios istvisats misive tkmit qvelaperi gaketsdeba. Kobakhidzis ganzkhadebit mtavroba parlamentis ganakhrebul 4 tslian samtavrobo programas daakhloobit 1 tveshi tsarudges. Premieri ambobs, rom mtavrobis survilia 4 tselshi jamurat 9 miliardi dollaris pirdapiri utskhouri investitsiebi moizitos. Kartuli otsneba saarchemo programis samtavrobo programashi gadatanistvis emzadeba. Levan Davidashvilis ganzkhadebit, mtavroba qoveldgheu rejimshi apirebs im prioritetebze mushaobas, romozets saarchemo kampaniis ganmolobashi saubrobda. Visi informatsiit mtavrobis xdomaze saubari tsarimarta dziritadi strategiuli proektebis garshemo, mat statusze da mimdinareobaze. Davidashvilis ganzkhadebit mtavrobis mier miqtsauli bolo periodis progresi achveneps rom khelisupleba eurointegratsiis protsesis ertgulia. Vitsepremieri irtsmuneba rom evropasdan integratsiis protsesi gagrzeldeba da aseve ganzqoba mzaoba aris rom am reformebshi viqot aktivuri. Victor Orbanis sakartveloshia 29 octombrie ungretis premieri kartvel kolegastan ertat briefings gamartavs. Mis vizitan dakavshirebit Eurokavshiris umaghlesi tsarmomadgeneli sagareo sakmeta da usaptkhovebis sakitkhebshi Josep Borrelli ambobs, rom Orbanis sakartveloshi vizitisas Eurokavshirs ar tsarmoadgens. Sakartvelos ert-ertma umsxvilesma sainvestitsio fondma sakartvelos kapitalma ludis da distributsiis biznesis natsili gaqida. Kompaniis mier Londonis safondo birzhaze gatavsebuli informatsiis mikhedvit gaiqida Global Beer Georgia, romelits sakartveloshi Qazbegis ludis da limonatis brendebis, aseve Ice-is, Shavi Lomis, sakartveloshi Heineken-is, Amstel-is da Krušovice-sa da sva saerteshevso brendebis ofitsialuri mtsarmoveli da distributoria. Qidveli niderlanduri korporatsia Royal Swinkels-i gaqda. Eurokavshirshi ludis ert-ertii umsxvilesi mtsarmoebelia, romlis shemusavalits gasul tsels 1,120 milioni euro iqo. Ganzkhadebis mikhedvit tranzaktsia shedgeba ertoblivi kompaniis meshoobit, romelit Niderlandebshi ikneba registrerebuli. Mtsaobaria kompania Dutch Holdco-ze, romelit GCAP-it ikneba minoritari 20% aktsioneri, kholo Royal Swinkels-i 80%-iani tselis mflobeli gaxdeba. Amasdan tranzaktsiis shetakhmeba ithvalisxinebs Royal Swinkels-is mier Global Beer Georgia-ში დარჩენილი 20%-იანი წელის გამოსყიდვასაც. GCAP-ის განცხადების მიხედვით Global Beer Georgia-ს 80%-იანი წელის რეალიზაციით მისაღები შემოსავლის მოცულობა 63 მილიონ დოლარში ადგენს. ამასთან ხელშეკრულებას ესაჭიროება საქართველოს კონკურენციის სააგენტოს თანხმობა, რომლის შესახებაც გადაწყვეტილება სააგენტომ 31 დეკემბრამდე უნდა მიიღოს. Economicii ministrii informații, agentul Sacarnoe Sakartveloshi, concentric sistem zvonelopastan, regularul comunicație, acusta misit kmit, companii sistem zvonelopastan, strulat, gagebite, ideba, sagamudzie, bomokmedebeps. Levan Davidashvilis ganzkhadebit, sagamudzie, bomokmedebeps, sadzluat, tavat companii, stuisat, saintereso informații, scaro igos. Vake plazașim debari, americul companie, concentric Georgia și Pineste, sa ministru, sagamudzie, bomokmedebeps, stromlebi, ca solicuris mitzurul șevitne. Companiis khemzvanelobastan regularuri komunikatsia aks atsarmoes sakartvelos me randomadats maqs angarishi da companiis khemzvaneloba srulat gagebit egideba am sagamudzebo mokmedebes pirikit sheileba matvisats es ipos zalyan mishovani informatsiis tsqaro imitom rom es aris kompaniya zogadat romesats saerteshoriso mashtabit tsaromadgelobebi gaachnia da es matvisats zalyan mishovania reputatsiis shesanarchunat. Culturii de sportis ministris muadgile Danishnul Shalva Gogoladzis, compania ŠPS Raimond, sahamtsipo sakutrebashi arsebuli sanatorium liganis 2,058,766 choulebrevi aktsia pirdapiri miqebis formit 16,293,293 larat sakutrebashi gadaetsa. Es gankarguleba 18 oktombrit tarixdeba, rotsa Gogoladze Irakli Gobakhidze ministris muadgile tsaradgina.
Tarubis Hotomis Dastrole, Bishemtek, Economicis Ministri, Levan Davitashvili, Shalo Gogoladzistvis, Sanatoriumis Aktsiebis Gadatsemaze, Ganmartavs, Rom, Es Sakitkhi, Bolo Ori Tseli Mzadebota da Ar Aris Akhali. Visi Tkmit Privatizeba 2010 Tsels Mohta da Bevri Problemuri Sakitkhi Iqo, Ris Gamots Adgilze Sainvestitsio Valdebulebebis Shesruleba Ver Mokherkhda. Davitashvilis Tkmit Sakhmtsipom Ratsionaluri Gadatsqoteleba Miiqo, Rom Aktivi Gamoqenebuli Iqos Ekonomikuri Saqiroebisatvis. Visi Shepasebit Kompaniis active pe zgâmijul de companii, active pe nații, sahamțipom, ați amoiro. Sahamțipom scrie, mi-i rebulică maximul, pasfusgebliani, ca dați cotile pe mi-i dobro, arifot, salsa, haet, hares pozitie, ar se uda, se investori scrie, pretenzie, bi, o să se amartlo procesi, ar moe bis. Actualoba, se pot este stricși, compania, itkik, isradama, te pitis, a investiții, valde, bule, piscam forțele, am de milioane ani investiții, am legat forțele, des, maciorist, da, ipareba, nișolovani, taha, se privatizație, maciorist, națiile active, bis, am compania, romeli, sucă privatize, bule, va care sau bar, concret, tot cone, bis privatize, baze, am zis, am zis, ro, hazi, gausot, e o companie, romeli, ci, o, de, ca, de, semulit, cum se ce-am dat, ce de, um, șe, de să vă luați ce te-a putut rămâne acție B, a Guedgina, Cancoturis, Carcoulis, Apasuris, Pasat, Magram, companii, Carcoulis, Damnișolul, e neactiv, s-a hrănit postuis, Tramogoro, anul ca imici neactiv. Vicepremier și economicis ministrul rezervei Harjo Stanta Kavshirebul Bolok Urepši arsebul tendenția de stavusit kithom trondelim taurobis hotomis shemdeg. Davitashvilis pasuhis mihedvit misi molodinia rom gaurkoloba ar gagrdzeldeba da shemdeg periodchi kveqanashi stabiluroba ikneba. Mat shoris laris kursdan mimartebitats. Gaurkoloba ar gagrdzeldeba, mi mgoni zalian didi sitsxade shemovida archivnebit, zalian mkapio pozitsia dafiksira kartvelma khalkma, mosakhleobam misa mandati khelisuflebas, archivani gaketda, es archivani aris vfikrob rom ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მკაფიო სიგნალი იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში შემდეგ პერიოდში ჩვენ გვექნება სტაბილურობა, რომელიც არის მნიშვნელოვანი წინაპირობა ეკონომიკური განვითარების. ახლა რაც შეეხება ეროვნული ბანკის მიდგომებს, ეს სრულად მინდა მხარი დაუჭირო ეროვნული ბანკის ამ პოლიტიკას, ეროვნული ბანკის ამ პასუხისგებლიან პოლიტიკას, მე მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილებები იყო აუცილებელი იმისთვის, რომ ჩვენ შევენარჩუნებინა ეკონომიკური სტაბილურობა იმ პერიოდში, როდესაც ამის საჭიროება ყველაზე მეტად იდგა, იყო წნეხი, აი ზუსტად ბუნდოვანების თუ გაურკვევლობის არჩევანის გაკეთებამდე, ხოლო არჩევანის გაკეთების შემდეგ ასეთი ბუნდოვანება და წნეხი მოიხსნა, პირიქით იქნება სიცხადე და იქნება აბსოლუტ დადებითი ტენდენციები. Rachel Hebe, Wahlois, Tuepši, Economic Urizardis, Prognoz, Economic Stand Gradigan, Terabis, Ministri Ambups, Romisi Moludinit, Ta Prognozit, Celis, Polo Quartale, Efterti, Kargi, Ikneba. Isahnišnjam, Srom, Celis, Mimdinere, Šetegebi, Urnišnja, Economic Urizardaris, Ta Sabolot, Esceli, Mahal, Economic Urnišnjuze, Stabilura, Dasruteba. Octombrie, Eronul Bank a salvat o aucțiune de laris cursis și s-a înarciunat $300 milioane gagida. Tras gama cu nebuli monetele pe smiche, tu septembrie, Eronul Bank a bimat platformi meșovit. Septembrie, scanma lobași a secus nahevari $1 milioane gagida. Se biam gzit salvat o bazarze gan horsele buli operație pe șesa hep statistica stitkmi se irtviani daguiene bitakohne pe șesa pamze de amdrom de ucnobia raigo. Irvorite ne uzdaru octombrie, scanma lobași, Eronul Bank ismier bimat platformi განხორციელებული ოპერაციების მოცულობა. Მიახლოვებული მონაცემები 7 ნოემბერს იქნება ცნობილი, როცა სავალუტო რეზერვების სტატისტიკა გამოქვეყნდება. Ამავე პერიოდში ეროვნულმა ბანკმა წინასაარჩევნოდ 4 სავალუტო ინტერვენციის მეშვეობით $313 მილიონი გაყიდა, რაც მთლიანად გასული წლის განმავლობაში განხორციელებული ინტერვენციების მოცულობაზე მეტია. Centralului bancii savolto bazarze operație pstoro da amori mecanizmi ta horțele. Pseseni eri savolto intervenție bim, dolari zhituag gagituis nacilșit da bimaj platformit, akac dolari zhituag gagituis mșesat zleblopa sigenebs. Tumca, tuki savolto intervenție șatarebis ești imau etxas kuiqantai ba informația am intervențiaze, bimaj platformit gan horțele buli transakție bi statistika eronului bancii smir. Hold tfiur trilși, tfis dasrolebidan, uțta hute rițhuis, șemdeg kuiqantai ba. Sektembris მდგომარეობით საქართველოს სავალუტო რეზერვები $4.720 მილიონამდე იყო შემცირებული, რაც წლიურ ჭრილში 561 მილიონიან შემცირებას
ნიშნავს. Mai შემდეგ, ეროვნულმა ბანკმა 213 მილიონი დოლარი გაყიდა სავალუტო ინტერვენციების გზით, შესაბამისად მხოლოდ ამ არხიდან საქართველოს რეზერვები კიდევ 213 მილიონით შემცირდა. Ასეც ემატება ბიმაჩ პლატფორმით განხორციელებული ოპერაციები, თუმცა ამ უკანასკნელის მასშტაბი ჯერჯერობით უცნობია. Მთლიანობაში წელს ეროვნულ ბანკს სავალუტო აუქციონებით ამ დროის მონაცემებით გაყიდული აქვს 382 მილიონი დოლარი, ხოლო ბიმაჩ პლატფორმით იანვარ-სექტემბერში 329 მილიონი დოლარი იყიდა და გაყიდა 157 ნახევარი მილიონი დოლარი. ლარის კურს რაც შეეხება, ამ დროისთვის ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ლარი დოლართან მიმართების დღევანდელი მონაცემებით გაუფასურებულია. დოლარის ცხრილება თეთრის 57 მიასეთის შეადგინა და დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარზე და 63 თეთრზე მრგვალდება. ეროვნული ბანკის დღევანდელი მონაცემებითვე ევროსთან მიმართებით თეთრის 42 მიასეთით გაუფასურება აჩვენა ლარმა, რის შედეგადაც 1 ევროს ოფიციალური ფასი 2 ლარზე და 95 თეთრზე მრგვალდება. თეთრის 63 მიასეთით გაუფასურდა ლარი გირვანქა სტერლინგთან მიმართებით და მისი ღირებულება 3 ლარი და 54 თეთრის ფარგლებშია. ლარის მიმართ თურქული ლირას კურსმა 7 თეთრი და 95 მიასეთი შეადგინა. Saposto და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლები წინა წელთან შედარებით თითქმის 23%-ით გაიზარდა და 187 მილიონ 400 ათასი ლარი შეადგინა. Საქმეთის მონაცემებით გასულ წელს შემოსავლის უდიდეს ნაწილს საერთაშორისო საფოსტო საკურიერო მომსახურებიდან მიღებული შემოსავალი, ანუ წილობრივად 71%-ზე მეტი, სწორედ ეს მიმართულება შეადგენდა და 28.6% ადგილობრივი მომსახურებიდან მიღებული შემოსავლები იყო. Საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლების 73.6% ამანათების მიწოდებიდან არის მიღებული, რომლის 76.6% საერთაშორისო გზავნილებზე მოდიოდა და 23.4% ადგილობრივ გზავნილებზე. Საქსტატის მონაცემებით საფოსტო და საკურიერო საქმიანობით დაკავებული საწარმოების შემოსავლების 16.1% წერილობით კორესპონდენციებზე მოდის, რომლის 57.8% საერთაშორისო, ხოლო 42.2% ადგილობრივი კორესპონდენცია. Ჯანდაცვის სამინისტროს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში მონაწილეობისათვის თანაგადახდის მექანიზმი შემოაქვს. Პროცესში კერძო სადაზღვაო პაკეტების დაშენების შესაძლებლობა ჯერ ღია დარჩანს. Ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლები გვეუბნებიან, რომ ინიციატივა კარგია, თუმცა არსებობს რისკები, რომ თუ სქემაში კერძო სადაზღვაო სექტორი არ ჩაერთვება, ჯიბიდან გადახდები კიდევ უფრო გაიზრდება. Რამდენად აუცილებელია თანაგადახდის მექანიზმის ამოქმედების პარალელურად სისტემაში ეგრეთ წოდებული დაშენებული კერძო სადაზღვაო პაკეტების დაშვება. Anuka Jokhadze mimushava am temaze. Საქართველოს მთავრობა DRG-ის სისტემაში ცვლილებებს აანონსებს და საყოველთაო ჯანდაცვაში თანაგადახდის კომპონენტი შემოაქვს. Პაციენტი, რომელიც დადგენილი ფასწარმოქმნის ფარგლებში სასურველი მომსახურების მიღებას, ვერ შეძლებს თანხას ჯიბიდან დაამატებს, რაც სექტორის შეფასებით პაციენტის ხარჯებს ზრდის. Ჯერჯერობით უცნობია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მონაწილეები დამატებითი სერვისის მისაღებად კერძო სადაზღვაო პაკეტების გამოყენებას თუ შეძლებენ. Სადაზღვაო კომპანიების ასოციაციაში გვიხსნიან, რომ ჯანდაცვის მინისტრისგან გაჟღერებული ეს ინიციატივა სისტემაში კერძო სადაზღვაო ინდუსტრიის ჩართულობას ჯერ ისევ არ ითვალისწინებს, თუმცა ამბობენ, რომ ადრე თუ გვიან სახელმწიფოს ამ ხელოვნური ბარიერის მოხსნა მაინც მოუწევს. ხელოვნური იყო ის შეზღუდვა. ეხა ეს ხელოვნურობა მოიხსნა. Და ჩვენი იმედი არის რასაკვირველია, რომ თავარი ხელოვნურობა, რომელიც თქვენ ახსენებს, რომ მშრომელ ადამიანს არა აქვს უფლება ქონდეს წვდომა სახელმწიფო სერვისებზე და პლუს იყიდოს დაზღვევა, ანუ დააშენოს. აი ესეც ალბათ თუ ესეც აი ამ კონტექსტში, აი ამ გაუმჯობესების სერვისი წესაკითხის დადგა და მოიხსნა, მერე იქნება რასაკვირველი მნიშვნელოვნად შეცვლილი მდგომარეობა. DRG-ის მექანიზმის გავლენის შეფასება სითხოს PSP დაზღვევის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე სოფო ლებანიძე, რომელიც თვლის, რომ პაციენტი დღეს არჩევანში შეზღუდული არ უნდა იყოს და კერძო დაზღვევით სარგებლობის შემთხვევაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას არ უნდა ტოვებდეს. მისი თქმით, ამ ეტაპზე შესაფასებელია DRG-ის გავლენა როგორც ფასწარმოქმნაზე, ისე პაციენტების მომსახურების ხარისხზე.
გამოდის რომ ეს ინსტრუმენტი არის მოქმედი მხოლოდ სახელმწიფო პროგრამისთვის. Ანუ გამოდის რომ პროგრამის ადმინისტრირების მექანიზმია და არა დაფინანსების სისტემა ან პოლიტიკა. Შესაძლებელი აუცილებლად ეს DRG და მათი გავლენა სამედიცინო მომსახურების ხარისხზე და ფასწარმოქმნაზე. Ამ ყველაფრის შეფასების შემდეგ მე ვისურვებდი რომ ეს სისტემა გავრცელდეს ყველა შემსყიდველზე და რიგით მეორე შემსყიდველი სამედიცინო სერვისები. Ეს არის სადაზღვეო ინდუსტრია, ხო? Და აი ამ ასე ვთქვათ, გარკვეული წესრიგის შემოტანით, დაფინანსების წესრიგის შემოტანით, რა თქმა უნდა, სამედიცინო ზარალების მართვა, პროგნოზების კეთება, დანახარჯები თან მიმართებით ზოგადად პროვაიდინგის სერვისის აწყობა და ასე შემდეგ იქნება ბევრად უფრო მარტივი, მოქნილი და ეფექტური. Მოქალაქეები კერძო დაზღვევაზე უარს ხშირად საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამიდან გამორიცხვის რისკით ამბობენ. Სადაზღვეო კომპანია არდიში განმარტავენ, რომ ამ გადაწყვეტილებით ზარალობს პაციენტიც და სადაზღვეო კომპანიაც, რომლის მომსახურებაც ნაკლებად საინტერესო ხდება. დღეს გვაქვს სამწუხარო ტენდენცია. Imitom rom sa qovultao jandatsvis programidan ara movardnen dazgovaze ambulen uars metad chirdeba adamianebs ambulatoriuri momsakhureba rogoris spetsialistebis konsultatsiebi da instrumentuli kulevebi romelsats davshat sa qovultao jandatsva zalyan tsire komponentit farabs kho shesaba ამისად ეს არის უზარმაზარი თემელიც ჯიბიდან გადახდა უწევს საყოველთაო ჯანდაცვის მსარგებლეს იმიტომ რომ საყოველთაო ჯანდაცვა ამ კომპონენტს მედიკამენტებს და ამბულატორულ სერვისებს არ ფარავს. Ამასთან დაკავშირებით გასულ წლებში ჰქონდა კონსულტაციები ჯანდაცვის სამინისტროსთან, ანუ გარკვეულწილად ნამსჯელი გვაქვს და იმეც ვიქონიებთ რომ ამ თემაზე კვლავ გაგრძელდება ჩვენი კონსულტაციები და თანამშრომლობა. DRG სისტემაში არსებულ ხარვეზებს და ცვლილებების საჭიროებებზე საუბრობს საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობის მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ამირან გამყრელიძე, რომელიც დაანონსებულ ცვლილებებს მიესალმება და აღნიშნავს, რომ დაშენებული პაკეტების შემოღება აუცილებელია. მისი თქმით, საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით, სახელმწიფო და კერძო სადაზღვეო სისტემის სინერგია საუკეთესო შედეგს იძლევა და პაციენტის შეზღუდვა ამ ნაწილში დარგს მხოლოდ აზარალებს. Ეს აჩვენა ისტორიამ, რომ არც მხოლოდ სახელმწიფო ჯანდაცვის სისტემა გაამართლა სრულად და არც მხოლოდ კერძოზე დამყარებულმა სისტემამ. Ანუ განვითარებული ქვეყნები ყველა მიდიან ეგრეთ წოდებულ მიქს სისტემებზე, სადაც მონაწილეობს ეგრეთ წოდებული PPP-ს, რასაც ვეძახით, ხო, public private partnerships, ხო? Იქ უნდა სერიოზული როლი აქვს როგორც ფლობაში, არა მარტო ფლობაში, არამედ მენეჯმენტშიც და ამავე დროს დაზღვევაშიც ახალი ნაბიჯების გადადგმას ყოველთვის ჭირდება ძალიან სკრუპულოზური შრომა და მოსამზადებელი პერიოდი და კარგად ვთქვათ ნახვა იმ გამოცდილებისა და ამ გამოცდილებას ჩვენ გვიზიარებენ სწორედ ჩვენი ის პარტნიორები რომელთანაც მუშაობა ჩვენთვის აუცილებელია. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ დაზღვევის დაშენებული ანუ შემოსებელი პაკეტები 2017 წელს გააუქმა. იქამდე მოქალაქეებს კერძო დაზღვევასთან ერთად სახელმწიფო საყოველთაო დაზღვევის სერვისებით სარგებლობა შეეძლოთ. Შეზღუდვის დაწესება მაშინ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტის უკონტროლოდ გაზრდილი ხარჯების შეკავებას ემსახურებოდა. Თუმცა შედეგად ჯანმრთელობის დაზღვევის ბაზარზე მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა და სადაზღვევო პაკეტები გაძვირდა. Დაშენებული სადაზღვევო პაკეტების აღდგენის რეკომენდაცია 2 წლის წინ კონკურენციის სააგენტომაც გასცა, რაზეც პასუხი მთავრობის მხრიდან ჯერ არ ყოფილა. Ქართველმა ხალხმა დემოკრატია მიიღო. Ახლა საქართველოს პოლიტიკურმა ლიდერებმა პატივი უნდა სცენ კანონის უზენაესობას, წერ შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი სოციალურ ქსელში. მისი განცხადებით ლიდერებმა უნდა გააუქმონ კანონმდებლობა, რომელიც ძირს უთხრის ფუნდამენტურ თავისუფლებებს, აღმოფხვრან ხარვეზების საარჩევნო პროცესში და საქართველო ევროატლანტიკური მომავლისკენ წაიყვანონ. Ევროპის და შტატების საკითხებში გაერთიანებული სამეფოს მინისტრი განცხადებაში წერს, რომ გაერთიანებული სამეფო მხარს უჭერს ეუთოოდირის წინასწარ დასკვნებს საქართველოში ჩატარებულ 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. ლიეტოვის საგარეო სამინისტროს განცხადებით საქართველოს საპარლამენტო არჩევნებში მომხდარი დარღვევები კიდევ უფრო ართულებს ევროკავშირში გაწევრიანების გზას. Ლატვია მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ მიიღოს ზომები არჩევნების დროს გამოვლენილი დარღვევების გამოსაძიებლად. Შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი შეშფოთებას გამოხატავს არჩევნებში ეუთოოდირმა და სხვა დამკვირვებლების მხრიდან დაფიქსირებული დარღვევების გამო. Პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით ის რაც 26 ოქტომბრის არჩევნების დროს ნახეთ, საქართველოს ევროკავშირსა და ნატოსთან კი არა ახლოვებს, არამედ აშორებს.
ნატოს პრესპიკერის განცხადებით არჩევნებთან დაკავშირებული დარღვევების შესახებ ცნობები საფუძვლიანად უნდა იყოს გამოძიებული. ფარა დახლალა განცხადების გაკეთებისას საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის დასკვნას ეყრდნობა, რომელშიც მისი თქმით აღნიშნულია, რომ საქართველოს არჩევნები არათანაბარ გარემოში ჩატარდა. Spilișii acție îi zgăba. Premierii arčevnubi șodegăbit gmaqopilie. Saertășorisul partnerubis განცხადებები კრიტიკულ გზავნილებთან ერთად arčevnubi șodegăbit გამარჯვებული ძალისათვის წარმატების მილოცვას არჩქაროს. Მრავალფეროვანი განცხადებების ფონზე და მიუხედავად ირაკლი კობახიძემ მთავრობის ხდომაზე საარჩევნო დაპირებების სამთავრობო პროგრამაში გადათარგმნაზე მუშაობა დაანონსა და საგარეო პრიორიტეტებზე საუბრისას კვლავ ევროინტეგრაცია დაასახელა. Როგორც კობახიძემ აღნიშნა, მნიშვნელოვანია ქვეყნის ყველა მიმართულება განვითარება იმისთვის, რომ საქართველომ 2030 წლისათვის ევროინტეგრაციის მიზანს მიაღწიოს, რისთვისაც მისივე თქმით ყველაფერი გაკეთდება. კობახიძემ ამ კონტექსტში ყურადღება ეკონომიკურ ზრდაზე გაამახვილა და განაცხადა, რომ თუ ეკონომიკური მაჩვენებლები არ იქნება სათანადო, ქვეყანას ევროკავშირში არავინ მიიღებს. Ჩვენოლოდებით ურთიერთობების გადატვირთვას, რაც ინტენსიურ რეჟიმში ფიქრობთ, რომ მომავალი წლის დასაწყისიდან წარიმართება. Da, ჩვენ გვაქვს კონკრეტული ვალდებულებები, რაც გვეკისრება ასოცირების შეთანხმებით და ასევე თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით CFTA-ით და ჩვენი ამბიციური ამოცანაა, რომ 2028 წლისთვის ამ ვალდებულებების ორივე მიმართულებით ამ ვალდებულებების 80%-ზე მეტი შევასრულოთ, რაც საბოლოო ჯამში უსმოყოფს იმას, რომ საქართველო მიაღწევს 2030 წლისთვის იმ საბოლოო მიზანს, რომელიც გვაქვს ასახული და ეს არის ევროკავშირში ჩვენი ქვეყნის უფასოვანი ინტეგრაცია. Ამისთვის მათ შორის არის საჯარო ქვეყნის განვითარება ყველა მიმართულებით, მათ შორის განსაკუთრებით ეკონომიკის ზრდა, ყველას ესმის, რომ თუ ეკონომიკური მაჩვენებლები არ იქნება სათანადო, ქვეყანას ევროკავშირში არავინ მიიღებს. Ირაკლი კობახიძის თქმით, აეროპორტების მიმართულებით ძალიან ამბიციური გეგმები აქვთ. პრემიერი ამბობს, რომ სამოქმედო გეგმაშია თბილისის საერთაშორისო აეროპორტი, ვაზიანის ახალი აეროპორტი, ქუთაისის აეროპორტის გაფართოება. პრემიერი იმედოვნებს, რომ 2028 წელს მიიღებს ანაკლიის პორტი პირველ გემს. Ქართული ოცნება მეოთხედ ხელისუფლების ჩაბარების პირობებში გეგმებს აწყობს. ვიცე-პრემიერი წუხს, რომ ქართველი ხალხის არჩევანი არის ერთი და ოპოზიციის სამოქმედო გეგმა სხვა, თუ სურვილები განსხვავებულია ქართველი ხალხის არჩევანისაგან. დავითაშვილის თქმით, სამწუხაროა, რომ პრეზიდენტიც ამ არჩევანის ნაწილია. ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით ვიცე-პრემიერთან კომუნიკაციისას დაისვა კითხვაც: გააუქმებს თუ არა ქართული ოცნება რუსულ კანონს? ამ კითხვის საფუძველი სახელმწიფო მდივანიც, ენტონი ბლინკენის განცხადება გახდა, რომელიც აღნიშნავს, რომ გმობენ საერთაშორისო ნორმების ყველა დარღვევას და უერთდებიან საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მოწოდებას ჩატარდეს არჩევნებთან დაკავშირებული ყველა საარჩევნო დარღვევის სრულყოფილი გამოძიება. მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლები თანხმდებიან, რომ არჩევნების დღე ზოგადად კარგად იყო ადმინისტრირებული, ჩვენ აღნიშნავთ ცნობებს დარღვევებისა და ცალკეული ძალადობის შესახებ. საერთაშორისო დამკვირვებლებს არ გამოუცხადებიათ არჩევნების შედეგები თავისუფალ და სამართლიანად. Ჩვენ გმობთ საერთაშორისო ნორმებს ყველა დარღვევას და უერთდებით საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლების მოწოდებას, ჩატარდეს არჩევნებთან დაკავშირებული ყველა საარჩევნო დარღვევის სრულყოფილი გამოძიება. შემდგომი ნაბიჯებისათვის მოუწოდებთ საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს დაიცვან კანონის უზენაესობა, გააუქმონ კანონმდებლობა, რომელიც ძირსუთხრის ძირითად თავისუფლებებს და ერთობლივად იმუშაონ საარჩევნო პროცესის ნაკლოვანებების აღმოსაფრთხოლად. საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიზნები, რომელიც ქვეყნის კონსტიტუციაში ასახული, მოითხოვს, რომ ხელისუფლებამ პატივის წეს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების უფლებებს და საქართველოს ყველა მოქალაქის ძირითად თავისუფლებას აღნიშნულია ბლინკენის განცხადებაში, რომლის თარგმანით შეერთებული შტატების საელჩომ გაავრცელა საქართველოში. ლევან დავითაშვილის მოლოდინია, რომ ევროკავშირთან და შეერთებულ შტატებთან ურთიერთობები გადაიტვირთება, თუმცა კითხვას გააუქმებს თუ არა ქართული ოცნება რუსულ კანონს პირდაპირ არ პასუხობს. ვიცე-პრემიერის თქმით, მთავრობის მიერ მიღწეული ბოლო პერიოდის პროგრესი აჩვენებს, რომ ხელისუფლება ევროინტეგრაციის პროცესის ერთგულია. Ჩვენ ველოდებით, რომ ეს ურთიერთობები გაუმჯობესდება არჩევნების შემდეგ და გადაიტვირთება. ბუნებრივია, საარჩევნო პერიოდი. მარტო ელოდებით, საქმით რის გაკეთებას აპირებს? ის არჩევანი, რომელიც გავაკეთეთ, ეს არჩევანი გავამყარეთ საკონსტიტუციო ჩანაწერით. Ჩვენ გავაკეთეთ ყველაზე მეტი საქმე ევროპასთან დაახლოების კუთხით და ევროპაში ინტეგრაციის მიმართულებით.
Bolo periodis progresi aștepți măsuri, ce n-am găsit culivar, Europa stă în integrație, de ce n-am mămăvalșit, mămăvalșit, tu dăm măsurile bine, tu tot dăm măsurile bine. Business sectorul naționalist a parlamentului arciune biserică pe sama subiectiv nara legitimură dmitchnev sta ambo pentrom cartulii ot nabismartul obiectiv arciune cu agnis europul mamalze uarist kmasnichnevs. Matice pe sebe dar se bupiro pe psi sa cartulii axali de saluri investiții pe agarșem oba. Risi signali tut scholi partneri pe sagan matit kmitu cu mire boliact. Businessis meure naționalist cu opneva romolodinis regim șiarie. Agar repstuare sa irtașuri sus azuca doipa de da saluri sa cartulii chatare boli arciune biserică. Businessmenii pisa cum tii de natil marchiune bisede că bisedam din dinare procese bise pase bise canamit abse tavișei gava. Locul apase bise businessis is natil vin dras comentar sa cate bise parlamentul arciune bisede că bise nu ca subașuri si ujete un ahot. Business sectorul naționalist a parlamentului arciune bisede gips are legitimul sus odeps de aici cu așa NPC scos mirgame cu grembul oficialul bisede gips romlis mihedutet. Mosahle obis umbrale sau va marcevani, clau cartul ot nebaze gageta. Compania ICR este amput neblis, ca ha hazara de șepa zebit, martul gundis, kide verti vadit, heli suplebași dar cena, cu agris europul momavals, de da salvur investiție ze uarist kmas nișnaus. Amukana scaltan dacă și rebit kiman morigi signali da savrali partnere biscanu comiro. Cliro, situația este rătăcită mocta are legitimuria. Eu arșeile va orienta să odcitele să arșeau nebiciem de grad cu anași mocta procese biganui tarda. Situația martful magudma s-a gândit meti situația cum ebi mii gosra sari manipulații este ce are biciem de gemi. Calgam copilul canoni romit mamat familie. Simtoriș canoni. Tamane butave ca rusulia cartulia tu. Reina Zeceria, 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 Reina Cartul business-istuis da mosahleobistuis ahla umtavresia sa cartulom evropuli cursi gagrzelos. Signagduk shemtkhovashi kveqana stabiluri ekonomikuri ganvitareba verekneba. Amis shesakheb MK Development Group-is dambudznebeli malkhas kunelauri atskhadebs. Tumtsa ramdenad realisturia es scenari im fonze rodesats tavat kartuli otsnebis antidasalvori khmedebebis gamo amjomat sakartvelostvis eurointegratsiis protsesi shecherebulia. Biznesmes am mimartulebit araerti kitkva aks. Auzibilat unda muhdes Europis da Sakartvelos ertmanetan daakhloeba. Tu amas raime formit ekneba sheekneba riski da saptxe, mashin ver miwiqebt chven stabilurobas da ver uzrunvelqot rom kveqanashi stabiluri ekonomikuri da politikuri garemo shevinarchunot. Me piradat naklebat maqs Molodini, kholod ai am arsebuli ai am motsebulobis gatvalisinebi da gaanalizebis fonze rom titon arsebul sakhelisuflo partias kartu otsnebas აქვს სურვილი, გულწრფელი სურვილი, რომ ქვეყანა დასავლური ევროპული განვითარების გზით წაიყვანოს. Და მხოლოდ და მხოლოდ ვისურვებ იმას, რომ მე ვწდებოდე და ეს ყველაფერი იყოს, არ იყოს სიმართლის არ შეესაბამებოდეს და ხელისუფლებამ შეძლოს სწრაფად ქვეყნის ევროპულ ინტეგრაციის გზაზე დაბრუნება.
Businessis nacelii ambos romahla matus mișnelovania. Tura șepase baikneba, sakartveloshi chatarebul archeunebis, shedegebtan dakavshirebit sertashevisto sazogadoebas. Romlis mkhridanats am mimartulebit kritikuli shepasebebi ukve gaisma. Businessmen Resan Kikavas ganzxedebit, tuki archeunebs sertashevisto sazogadoebis mkhridan legitimatsia arekneba, es business garemoze negativura daisakheba. Chuen davlodebit mouvlenebis ganvitarebas. Cherjerobit tsxadi araferi arari Gwesmis, sfadă-sfă, șefa SBB, s-a ieșit să s-a zăgat de bisclinean și da, șefa SBB, da, protesti, da, ramat, s-a zăgat de la perie. Am tot, și în gaut, velo de bit, mă ulene bisclinean, în care bas, da, m-a credeam că am din ele, imi ocrede, te rog, legitim, era un psihos, cu at, cartul lui s-a martlit, da, helu suplevat, lui s-a legitimația suriost, cu at, s-a ieșit să. Zogadat Quernis Kaiserda, ce ucle zustaduicitul totalitarul Sahance pe Schorupt, dar Quernis da politicul riskis propili, sruliat nashovulia, democratul, Quernis Kaiserda, misat, investor ta sa zugaduie bizganat, sunt dovelu do Timasrom, beuri matkani gada sinja ostavins portfel, stupi da pe investicias, ta israca cam de șeleba gacere bulikonda rogor, gada toteleba miros. Da, și să vă amintesc, da, e tot gazul cărnit, nu investitori. Oșem tot și de sauluri investiții, nălnela, da, e tot gazul. Vidre serte și risul sa zăgodobis, da, savlali partnere biscant, apio și pa sebe bi de examnile bi gocneba, businessmen bi stidi nateli, arceune bi șede gebis, da, mim dinere procese bi șepa se biscant tafsica webs. I cam de ki adgil obriu și sadam cu roblo organizație bi, od ste octi octombris, arceune bi tandaka și rebul maștabur, ca al bebe bi sacmeze sau brobel. Am coordonat misiunea, ce mi-a asat Hmozat Hraubni și de Gebis Batiloba Sithov Sadat, am mșevolta sa iertora odeleba, sama sieta sa jarbebs. Orete s-a zdat hotelul sectorului și job, gize, gamu, hrana, poliba, cansie, pe sra, odeleba, pe mrvate, sama sormut, teșuti și et ginerec, mi-am dinerec, li s-a cuistos, stă în șederabit, format în telie, eftimie, tedi procentit medie. Iem si gis, culevi smiha, tu te apreli din sectorul, am de amove portal, zeva, cansie, pe sra, iertora, odeleba, ormut, teșuti, etas, șvide, s-a zdat hramedi, orat, gasulit, li s-a mai perioad, în șederabit, ex, nahevare procentit, mate, bas niștaf. La ce haba categorie, s-a apreli din sectorul, am de ola zemedi, atiete, șvide, samut, zeca, samedi, vacanția administrației și managementului sferoiești și gama cuvântă. Holoruate zormul de țhrameti vacanția, igom logistică și transportul de distribuție și dargepși. Iuhe dau tiran și debare obiect de Israel este au desma bise în autobis pasic leba sa cionep. Londonis sa pondo birjeze, Brentis Markis în autobis și Andrews Futures bis pasi o șeba țadrul va joba și huti procente de aici barel ze samutta tertmet samutta tschramet miase dolaram de mogoene bit pasi samutta tormeti dolaris de otmoci centis par clepșiro. Da sau la texasuri WTA spasic de când brismit o de bisetuis hutim teli odstat hutmeti miase de procente de șemsirtate samutta $7 და 94 ცენტზე დავიდა. Ფასების კლებამ ირანის განცხადებამ გამოიწვია, რომ ისრაელის დარტყმებს ირანში ნავთო ინდუსტრიის ობიექტებზე გავლენა არ ჰქონია. ისრაელმა ირანში სამიზნეებზე იერიში 26 ოქტომბერს მიიტანა. დარტყმა ნავთობის ბირთვული და სამოქალაქო ინფრასტრუქტურის მოშორებით იყო. Sacartul și neautopise de neautoproducte bis armă, paki zrdasa ciunep. Statistici seronului sam sahuris ganahle bulimonet se nebiti în ora augustă și ustăț hrame diete și uite sito ne neautopi. De neautoproducte bis armă, va mohta rațati procentit metia, vidreți în etri si ghive periodis ma ciunepelio. Casul este rezervat și sacartul și armă buli producții smuțulbăm, ustăte cu smetiata sito ne și etgine.
ამავე დროს წინა წლების მაჩვენებლებს რომ შევადაროთ და გადავხედოთ ასეთი სურათი გვაქვს 2022 წლის იანვარ-აგვისტოში 24000 ტონის წარმოება მოხდა 2021 წლის 8 თვეში 24700 ტონის 2020-ში 8 თვეში 23700 ტონის წარმოება აღრეცხული 2019-ში ამავე პერიოდში 20100 ტონა და 2018 წლის იანვარ-აგვისტოში 14800 ტონა ვაწარმოეთ. უნდა აღინიშნოს რომ მოპოვებასთან ერთად მზარდია ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ექსპორტიც. Statistikis eronuli samsakhulis monatsnebit ianuar-septembrshi kveqnidan 31757 tona 14,786,000 dollaris adgilobrivi naftobi da naftoprodukteebi gavida. Tsinatris analogiur periodshi ki 24559 tona iqo, romlis ghirobulebamas 12,275,000 dollaris sheadgina. Saksatis mikhadvit tsels qvelaze meti adgilobrivi naftobi da naftoprodukteebi gavida saberznetshi, Shveitsariashi da arabta gaertianebul saamiroebshi. Top 5 exportior kveqnebis chamonatvals aseti monatsemi gvaqs Saberznetshi gavida 13,571 tona saerto ghirobuleba 4,744,000 dollari iqo, Shveitsariashi 10,741 tona saerto ghirobulebi daakhloobit 5,9 million dollaramde, arabta gaertianebul sameposhi 3,032 tona 1,9 dollaris farqlebshi, Turkhetshi 2,994 tona akats 1,9 naklebi, Somkhetshi 1,036 tona daakhloobit 958,200 dollaris. Septembrshi tsina tslis igive periodtan shedarebit elektroenergiis gaumushaoba 6% gaizarda, es ukve TBC kapitalis kulevashi aris mithtebuli da kulevis tanakhamat gaumushaobuli elektroenergiis motsvoba 1,124 gigavatsaati sheadgina. Am periodshi elektroenergiis mokhmareba 17,3% 1,101 gigavatsaatamde zrdaachvena. Sabalanso elektroenergiis bazarze 1 kilovatsaati elektroenergiis ghirobuleba tsvilurad 1,4% gaizarda da 5 centi da 49 miasedi sheadgina. Es TBC kapitalis bolo ganakhlebashi emitebuli, romelits septembrshi arsebul monatsemebs analizebs, septembrshi importirebuli aris 29 gigavatsaatis elektroenergia. Economicii sedem gradi განვითარების ministre Levan Davidashvili ambobs rom sapartnero fondis qopili khelmtsxvanelis Georgi Batsheashvilis ganzxadebebi mistvis guldasatsqvetia. Sakme is aris rom Georgi Batsheashvilma TV pirvelisetvis mitsemul intervyushi tkva rom realurad offshore-ebis kanoni Ivanishvilis imistvis sjirdeboda rom 1 miliardi dollaris ghirobulebis nakhatebis kolektsiaze, romelits mas sakartveloshi shemoitana gadasakhadebi ar gadaekhada. Vicepremierist Khmit aseti tipis sagadasakhado stimulebi zogadat misasalmebelia Batsheashvilis ganzxadebebi ki normaluri urtiertobebis zghvars gasda. Is inițiativa romelis khelsheuqobs kveqanashi meti aktivis relokatsias chvents misasalmebelia, me amas khari dauchire adrets. Ar shekheba batoni Georgis asit ganzxadebes ubrald guldasatsqvetia. Me fikrob rom es gadavida normaluri urtiertobis zghvars gadatsda samtsukharo ar Vizac zogadat da samtsukharo rom es intervyuits iqo aim sarchevno procesis natsili daakhloebit da manats mi am procesmats romelits aris konkretuli samartlebrivi procesi miigo ragatsa politikuri elferi vitsnob ra orive sakedan gamdinare shemilia gitkhat rom sarchevno am procestan dakavshirebit samartal damtsavebi itqen konkretuli kidev erti Tana investirebis fondis qopili khelmtsxvanelis TV pirvelis eterši Bidzina Ivanishvilis shesakheb gaketebul ganzxadebastan dakavshirebit vitsepremieri gulisqotas gamokhatavs. Misi tkmit Georgi Batsheashvili zogadat normaluri urtiertobebis zghvars gadasda. Arasamtvarobota gaertianebis mier chemi khma momzadebulia da saolko saarchavno komisieebs tsaradgineba 199 ubnis shedegebis batilobis shesakheb sachivrebi svadasva saarchavno olkshi am ubnebshi amomrchevalta saerto raodenoba 300000 tsdeba. Lietuvaši saparlamento archevnebis meore turi gaimerta, romelshits opozitsiuri socialdemokratebi lideroben. Mat ori gviris tsin Kenchisqlis pirvel turshi aseve qvelaze meti adgili moipoves parlamentshi. 27 octombrie, გამართულ ბადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მართველმა ლიბერალ-დემოკრატიულმა პარტიამ, რომელიც 1955 წლიდან მოყოლებული უწყვეტად მართავდა იაპონიას, უმრავლესობა ვერ მიიღო და 2009 წლის შემდეგ ყველაზე ცუდი შედეგი აჩვენა.
Indonezia își halisopne bămcoanește iPhone 16 serie smartphone bizgăcii de agrizala. Rețea americului tehnologiilor giganti smir să aham tipostii nașiare bolisă investiția valde bolă pe bicișestrule pasuc avșirteba. Საქართველოს პოლიტიკურ კრიზისში ჩაეშვა მას შემდეგ, რაც მართველი პარტია გადამწყვეტი მნიშვნელობის არჩევნებში გამარჯვებას ზეიმობს. პროდასალური ოპოზიცია კი შედეგებს გაყალბებულად მიიჩნევს და ახალი პარლამენტის ბოიკოტით იმუქრება, წერს 27 ოქტომბერს New York Times-ი. გამოცემა მთავარ ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ არჩევნები კიდე უფრო მეტ პოლარიზაციას გამოიწვევს ქართულ ოცნებასა და 4 ოპოზიციურ პარტიას შორის. Gazetis თანახმად, ქართული ოცნება საქართველოს სულ უფრო მეტად აშორებს ნატოს და კავშირში გაწევრიანების კურსს. ოპოზიცია კი ცდილობს, რომ ქვეყანამ ეს პროდასალური კურსი შეინარჩუნოს. Კრიზისი, როგორც ჩანს, კიდევ უფრო მოაშორებს საქართველოს დასავლეთისგან, მაშინ როცა ევროპელი დამკვირვებლები აკრიტიკებენ იმას, თუ რანაირად ჩატარდა არჩევნები, დაწერა New York Times-მა. Sarcina დარღვევების შესახებ წერს გამოცემა პოლიტიკოც. Გამოცემა მიმოიხილავს ელუთოს ევროპარლამენტის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის და ნატოს საპარლამენტო ასამბლეის ერთობლივი მისიის 500-მდე დამკვირვებლის მუშაობას საქართველოში გამართული არჩევნების პერიოდში და მათ დასკვნებს. Პოლიტიკოს მოჰყავს ელუთოს სპეციალური კოორდინატორის პასკალ ალიზარის სიტყვები, რომლის მიხედვითაც ხმების მოსყიდვა და ფინანსური რესურსების დისბალანსი მტრული საარჩევნო ატმოსფერო და ჩატარებული საკანონმდებლო ცვლილებები მნიშვნელოვან შეშფოთებას იწვევდა ამ საარჩევნო პროცესში. ევროპარლამენტის დელეგაციის ხელმძღვანელის ანტონიო ლოპეს ისტურის უატის თქმით, საარჩევნო კამპანიის განმავლობაში მართველი პარტია იყენებდა ანტიდასავლურ და მტრულ რიტორიკას. მისი სამიზნე იყვნენ საქართველოს დემოკრატიული პარტიები, ევროკავშირი, მისი პოლიტიკოსები და დიპლომატები. ის ხელს უწყობდა რუსულ დეზინფორმაციას, მანიპულაციას და შეთქმულების თეორიებს. მისივე თქმით, საქმე გვაქვს დემოკრატიის სფეროში, საქართველოს უკუსლასთან. ის თუ როგორ ჩატარდა გუშინდელი არჩევნები ხარო ამის დასტურია შიშობ რომ სიძულვილის და დაშინების ატმოსფერომ ის მოწმენიც გავხდით არჩევნების დღეს შეიძლება სერიოზულად შეუშალოს ხელი საქართველოს პოლიტიკურ წინსვლას აღნიშნავს ის და ვარაუდობს რომ საქმე გვაქვს რთულ ფართო და კარგად მომზადებულ სქემასთან. Schemasna da kavshirebit arasamtavrobobi 199 ubnis shedegebis batilobis shesakheb satchureb's tsaradgnen ubnebshi amomrchelota saerto raodonoba am shemtkhovashi 300000 saqarbebs sadamkvreblo misiis chemi khmis tsaromadgnebis tkmit iuristebi agrdzeleben mushaoba shedegebis batilobis motkhonit damatebiti satchurebis tsardgnaze da shesabamisat es ritsqve momvalshi sheidzeba gaizardos rogorc londa toloraiam sadamkvreblo misiis sva tsaromadgnelebtan ertoblivat gamartul briefingze არჩევნების მასშტაბური გაყალბების ძირითადი სქემა იდენტიფიცირებულია. შესაბამისად მოუწოდებენ საგამოძიებო ორგანოებს დაიწყონ გამოძიება არჩევნების გაყალბების მასშტაბური სქემის შესახებ. ლონდა თოლორაიას თქმით, დამკვირვებლებისგან საარჩევნო დარღვევის შესახებ მიღებული ასობით შეტყობინების ვიდეო და ფოტო მასალის შესწავლის და გაანალიზების საფუძველზე სურთ რომ გააზიარონ მეტი ინფორმაცია არჩევნების გაყალბების იმ სქემის შესახებ, რომელიც საპარლამენტო არჩევნების ჩატარების პროცესში იყო გამოყენებული. Სადამკვირვებლო მისია აღნიშნავს, რომ ამ სქემის გარდა მოქმედებდა სხვა სქემებიც. მაგალითად, კრიმინალური ჯგუფის გამოყენება ამომრჩევლებზე ზეწოლის მიზნით, ამომრჩევლების მოსყიდვა და მათზე ზეწოლა სხვადასხვა ფორმით, რაც მიზნად არჩევნების გაყალბებას და ხმების სასურველი რაოდენობის მისაღებად პროცესს ისახავდა. ეს სქემა დასტურდება დამკვირვებლების მიერ მოწოდებული 360-ზე მეტი ფოტო და ვიდეო მასალით, დამკვირვებელთა დაწერილი საჩურებით და თვითმხილველების ჩვენებებით, ამბობს ლონდა თოლორაია. Ამას გარდა საჯარო წყაროებზე დაყნობით მოგროვებული არის არასამთავრობო მხრიდან საარჩევნო დარღვევების სამსახველი ასობით ფოტო, ვიდეო და აუდიო მასალა. ფოტო და ვიდეო მასალა გასაჯაროვდება, ის გადაეცემა მისი თქმით მედიას და გაუზიარებენ საერთაშორისო საზოგადოებასაც. არჩევნების დღის განმავლობაში 1131 საარჩევნო უბნიდან ყველა დამკვირვებლისგან 900-ზე მეტი შეტყობინება აქვს გაერთიანებას მიღებული საარჩევნო პროცედურების დარღვევის თაობაზე. 196 უბანზე, სადაც წარმომადგენლები აკურდებოდნენ არჩევნებს, მნიშვნელოვან დარღვევებს განმეორებითი განგრძობადი და სისტემური ხასიათი ჰქონდა, რაც არჩევნების შედეგებზე არსებითი ხასიათის გავლენას მოახდენდა, ამბობს ლონდა თოლორაია და აღნიშნავს, რომ მოპოვებული მტკიცებულებები ადასტურებს, რომ მოქმედებდა წინასწარ დაგეგმილი ორგანიზებული გაყალბების სქემა, რისთვისაც მზადება დაიწყო არჩევნებამდე. Cu
Ieras Lietuvaši saparlamentu arčionebis meure turi iqo, romelšits opozicijuri socialdemokratebi lideroben mat ori kviris cin Kenčisqvis pirvel turši, aseve qvelaze meti adgili moipoves parlamentši. Oficialuri monetsemebit xmebis 99%-is datvlis shemdeg. Memarcxene centristulma partiam 151 tsevrian parlamentši 52 mandati moipova. Martveli konservativuri samšeblos kavširis partia ki 28 mandatit meore adgilzia gasuli. Samšeblos kavširis liderma Gabrielius Landsbergisma დამარცხება აღიარა და სოციალ-დემოკრატებს გამარჯვება მიულოცა. Არის მოლოდინი, რომ ბალტიისპირეთის სახელმწიფოში, სადაც 2.800.000 ადამიანი ცხოვრობს, არჩევნების ეს შედეგები უცვლელს დატოვებს ნატოსა და ევროკავშირის წევრის ძლიერ მხარდაჭერას უკრაინის მიმართ. Japoniam că 27 octombrie გამართულ ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მართველმა ლიბერალ-დემოკრატიულმა პარტიამ, რომელიც 1955 წლიდან თითქმის უწყვეტად მართავს ქვეყანას, უმრავლესობა ვერ მოიპოვა და 2009 წლის შემდეგ ყველაზე ცუდი შედეგი სწორედ ვადამდელ არჩევნებში აჩვენა. Ამის მიუხედავად, ლიბერალ-დემოკრატიულმა პარტიამ მეტი ადგილის მოპოვება შეძლო პარლამენტში, ვიდრე უდიდესმა ოპოზიციურმა პარტიამ, რაც იმას უკავშირდება, რომ ოპოზიციამ გაერთიანება და ამორჩევლის დარწმუნება ვერ შეძლო. Arsebuli shedegebit 465 tsevrian parlamentshi martvelma partiam is koalitsiur partiastan ertad 215 adgili miigo. Udidesma opozitsiurma konstitutsiur demokratiulma partiam 148, umravlesobisatvis ki 233 mandatia saciro. Mkatsri ganacheni tkva premier-ministrma Shigeru Shibam, romelmac vadamdeli archevnebis danishmis gadatsqoteleba martveli partiis liderad archeviden 3 dges shemdeg miigo am archevnebis shepasebisas. Oktobris დასაწყისში იაპონიის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ფუმიო კიშიდამ თანამდებობა დატოვა თავის კაბინეტთან ერთად, რითიც მან გზა გაუხსნა მის შემცვლელს შიგერუ იშიბას თანამდებობის დასაკავებლად. 67 წლის ყოფილი თავდაცვის მინისტრი მართული ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერად 27 სექტემბერს აირჩიეს კიშიდას ნაცვლად, რომელმაც აგვისტოში თქვა, რომ გადადგებოდა თავისი სამწლიანი მართველობის ვადის მიწურულს. არჩევნების წინ მართველი პარტიისათვის მღელვარე რამდენიმე წელი იყო სკანდალების კასკადით და მათ შორის იმ გადაწყვეტილებებით, რომელიც მთავრობის წევრთა ცვლილებას უკავშირდებოდა. Asta e o să acumis cursi și mergem pe lângă mașini bandroi. Să tuți în sac mi-a nisa ca mugă de batru musut Gheorghe Aronia de Gheorghe Tolor Tava ca uți copii în ciunert mai în scoasa ca mașini să adeșe cu pe PMT TV Setăși.